საუბარს ბათუმში მიმდინარე საერთაშორისო კონფერენციის შესახებ, რომელსაც ევროპული გზა ჰქვია და რომლის მთავარი სლოგანია ღირებული პარტნიორობის 10 წელი, განვლილი გზა და პერსპექტივები. კონფერენციას როგორც უკვე აღნიშნეთ, ესწრება ევროსაბჭოს პრეზიდენტი დონალდ ტუსკი, რომელიც კონფერენციაზე ვაჟებშავლად ციტირებით წარსდგა. ამის შემდეგ კი თბილისში მიმდინარე სირცხვილიას ანტისაოკუპაციო აქციას ბათუმის სამოქალაქო აქტივისტები ვაჟებშავლას ბიუსტის თვალსახვევის გაკეთებით გამოეხმაურნენ, მათ არაერთი გზავნილი გააჟღერეს, ასევე დონალდ ტუსკის მისამართით. დიახ, ასევე კონფერენციას ეწრებოდნენ ხელისუფლების, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მედიის წარმომადგენლები. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ხელმძღვანელის უხან სალაძე დღეს ჩვენი გაცემის სტუმარი იქნება. მასთან ერთად აღნიშნული კონფერენციის შესახებ ვისაუბრებთ, ასევე საზოგადოებრივი მაუწყებლის, აჭარის ტელევიზიისა და რადიოს დირექტორის არჩევნების მიმდინარეობას მიმოვიხილავთ, 20-21 ივნისის სამართლებრივ შეფასებას და მოსამართლეთა არჩევის პროცესებზეც ვისაუბრებთ ერთი ორი სიტყვით. სულხან სალაძე გვერდდება სტუდიაში, რომელიც ასევე ესწრებოდა აღნიშნულ კონფერენციას და სწორედ მოგესალმებით სულხან, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. სწორედ ამ კონფერენციის შესახებ შეგვიძლია დავიწყოთ საუბარი, რომელიც არის ძალიან წარმომადგენლობითი. რას ემსახურება ეს კონფერენცია პირველ რიგში, ალბათ უნდა ვთქვა, და როგორ აღიქვამს ევროპა საქართველოში მიმდინარე პროცესებს? მოგესალმებით, მიესალმები აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის მაყურებელს. თავისთავად ის, რომ 10 წარმომადგენლობით კონფერენცია ტარდება საქართველოში, ბათუმში, ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი მოვლენა. თუ მივაქცევთ იგივე ყურადღებას დღის პირველ ნახევარში მისასალმებელ სიტყვებს, თუნდაც ძალიან ბევრი და საინტერესო დეტალი ითქვა, მათ შორის ძალიან საინტერესო იყო ის ქართული ნაწილიც დონალდ ტუსკის მიმართვიდან, ვაჟებშავლას სიტყვების ციტირება, რომელიც უფრო დიდწილად შეგვიძლია დავინახოთ ალბათ. ზოგადად შეიძლება ვთქვათ, რომ ამ მასშტაბის და ამ სახის წარმომადგენლობის კონფერენციები ნამდვილად არ ვართ განებივრებული საქართველოში და ეს არის პლატფორმა, ეს არის საშუალება, რომელიც უნდა გამოვიყენოთ არაზოგადად მხოლოდ აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების ჭრილში, არამედ ცალკე აღებული ჩვენი სახელმწიფოს ინტერესების გათვალისწინებით, რათა მეტი ლობირება, მეტი ადვოკატირება შევძლოთ იმ სიკეთეების, რისი მიღწევათ ჩვენ ქსურს და რასაც ვაკეთებთ საამისოთ ქვეყანაში. რა თქმა უნდა, თავისთავად ცალკეღებული კონფერენცია ვერ გახდება ვერაფრის გარანტი და ვერაფრის წინაპირობა, თუ ამას არ ახლავს ის რეფორმები, რომელიც უნდა იყოს ქვეყანაში. იგივე შეიძლება იყოს სასამართლოსთან დაკავშირებული, შეიძლება იყოს დაკავშირებული არჩევნებთან, შეიძლება იყოს მედიის თავისუფლებასთან. უამრავი საკითხი იყო დღის განმავლობაში სხვადასხვა პანელებზე, რასაც მომხსენებლები ეხებოდნენ და თავისთავად ბევრი საინტერესო და საგნობრივი დისკუსია იყო ამ თემების ირგვლივ. როცა ვაპარაკობთ წარმომადგენლობაზე, როგორც მაღალ სტატუსზე ამ კონფერენციის მონაწილეების მხრიდან, ეს ასევე მიანიშნებს იმაზე, რამდენად დიდია ევროკავშირის, ევროპის ინტერესი, ზოგადად აღმოსავლეთ პარტნიორობისადმი, და საქართველოს დღემდე განიხილება როგორც ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანა აღმოსავლეთ პარტნიორობაში. არა იმიტომ, რომ შეიძლება ჩვენ რაღაც განსაკუთრებულ და სასწაული რეფორმები გავატარეთ ქვეყანაში, არამედ იმიტომაც, მათ შორის, რომ სხვა ქვეყნები, ვინც ამ პარტნიორობის წევრია, ჩვენზე მეტად ბევრი პრობლემა აქვთ მათ და მათ ფონზე ჩვენ კიდევ ბევრად უფრო კარგად ჩანვართ. თუმცა უნდა ვთქვათ ისიც, რომ რეალურად არის რიგი ხელშესახები შედეგები, მაგრამ თუ ჩვენი მიზანია ზოგადად ევროპულ ოჯახში სრული ინტეგრაცია და ევროკავშირში გაწევრიანება, რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს ძალიან დიდ და რთულ გზის გავლას, რომელიც არ არის მარტივი, მაგრამ გამოცდილება აჩვენებს, რომ ბალტიისპირეთის ქვეყნებმა, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებმა ეს გზა გაიარეს, მათ შორის სოციალისტური წარსულით და პოსტსაბჭოთა ისტორიის მქონე ქვეყნებმა გაიარეს, და რეალურად ეს არის ჩვენთვის შანსი, ეს არის საშუალება. ყველა ასეთი ღონისძიება ჩვენ უნდა გამოვიყენოთ როგორც მეტი ინტეგრაციის საშუალება. ყველგან უნდა ვილაპარაკოთ ოკუპაციაზე, ყველგან უნდა ვილაპარაკოთ ეკონომიკის გაძლიერებაზე, ყველგან უნდა ვილაპარაკოთ გარემოს დაცვაზე, ყველგან უნდა ვილაპარაკოთ მედიაზე, უნდა ვილაპარაკოთ სასამართლოზე, არჩევნებზე. ყველა ასეთი პლატფორმა უნდა გამოვიყენოთ საიმისოთ, რომ მივაქციოთ შედეგი. შემდეგ კითხვა სწორედ ამაში მდგომარეობს. ქვეყნის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ თავს მიიჩნევს არა პროევროპული, არამედ ევროპული ქვეყნის პრეზიდენტად, თუმცა ამ ყოლაფრის მიღმა ჩვენი დღევანდელი გადაცემის სასაუბრო თემაც პრინციპში არის ძალიან ისეთი ბევრი სხვადასხვა აქტუალური საკითხი და ერთ-ერთი მათგანია 21 ივნისის ღამეს განვითარებული მოვლენები, რომლის ირგვლივაც საზოგადოებას უამრავი კითხვა ჯერჯერობით აქვს და ამ კითხვებზე პასუხებს ჯერჯერობით ვერ ვღებულობთ. აი ამ ყოლაფრის ფონზე რამდენად შეიძლება შეესაბამებოდეს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენები და ასე ვთქვათ ევროპული ღირებულებები ერთმანეთს, თუნდაც ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით და კიდევ უამრავი სხვადასხვა მიმართულებით. რამდენად შეესაბამება ეს განცხადება იმ რეალობას, რომელიც არის? მე რა თქმა უნდა შორს ვარ იმაზრისგან, რომ ჩვენთან ისეთი მდგომარეობა ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, როგორც მართლა 90-იან წლებში იყო, თუნდაც
გასული საუკუნის ბოლოს, რა თქმა უნდა, სხვაობა ძალიან დიდია, მაგრამ ეს სულაც არ გვაძლევს თვით თამშვიდების საშუალებას. როცა ვლაპარაკობთ საქართველოს პრეზიდენტის განცხადებაზე, რომ ის პროევროპელად კი არა ევროპელად ევროპული ქვეყნის პრეზიდენტ აღიქვავს თავს, აქ ერთი ნაწილი უნდა გავიხსენოთ 2021 ივნისის მოვლენებთან, რადგან ვავლებთ მათ შორის პარალელს. მე იმას არ ვამბობ, რომ შეიძლება 10 მოვლენები, რაც 2021 ივნისს მოხდა თბილისში, შეიძლება გამოვიცხოთ, რომ არ მოხდება ევროპის რომელიმე ქალაქში. ამაზე არ ვსაუბრობ, მაგრამ აქ სხვა საკითხია პასუხისგებლობის მასშტაბი, ვინ რა ტიპის პასუხისგებლობას იღებს. მე ვფიქრობ, ნებისმიერ შემთხვევაში, მას შემდეგ, როდესაც სხვა ყველაფერს რომ თავი დამანებოთ, აბსოლუტურად სხვა ყველაფერი რომ გვერდით გადავდოთ, როდესაც შენ აქციის დაშლის დროს 40-მდე მედიის წარმომადგენელს აზიანებ, ფიზიკურად აზიანებ მათ, როდესაც მათ ხელს უშლი პროფესიული საქმიანობის შესრულებაში, ფიქრობ, იმ შინაგან საქმეთა მინისტრის ადგილი შინაგან საქმეთა სამინისტროში არ არის. და ამიტომაც უნდა დატოვოს სხვა ყველაფერს, რომ თავი დამანებოთ, სხვა უფრო ღრმა და დიდი თემები არის კიდევ, რა თქმა უნდა, 2021 ივნისის მოვლენების დროს, რომელიც ჯერ კიდევ შესწავლას და განალიზებას საჭიროებს. ამიტომ, როცა ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ ევროპული ტიპის სახელმწიფო, ევროპული ტიპის სახელმწიფო, მათ შორის გულისხმობს სწორედ იმას, რომ პოლიტიკური პასუხისგებლობის ძალიან მაღალი ცნობა და კულტურა არსებობს შინოვნიკებს შორის. გარდა ამისა, ევროპულ სახელმწიფოში არავინ არ დაობს სასამართლოს დამოუკიდებლობაზე, არავინ არ დაობს მედიის დამოუკიდებლობაზე, არავინ არ დაობს, რომ არჩევნები უნდა იყოს ღია, გამჭვირვალე თანაბარსებლობის ქონე ყველა პოლიტიკური პარტიისათვის. ჩვენ დაობთ ამაზე. ჩვენ დაობთ და საუბრობთ იმაზე, რომ სასამართლოში პრობლემებია, რომ მედიის მიმართ მთელი რიგი საკითხებთან დაკავშირებით არის სერიოზული კითხვები, რომ პოლუსირებულია საქართველოს მედია გარემო, რომ არჩევნები, აი 28 წელია პრაქტიკულად გვესმის ერთ და იგივე, ჩვენ პროპორციული, მაგრამ არც ერთ პოლიტიკური პარტიის დამსახურებას ნამდვილეში ეს არ არის, ეს არის იმ საზოგადოების დამსახურება, ვინც რუსთაველზე ამდენი დღე აპოტახა. მოითხოვა და მიიღო. სამისად ის, რაზეც დიდი ხნით ადრე თანხდებიან ევროპული სახელმწიფოები, ჩვენ უფრო მეტი დრო გჭირდება, ამიტომაც იგივე ბალტიისპირეთსაც თუ შევადარებთ ჩვენს ისტორიას და გამოცდილებას, ის რისი მიღწევა შეიძლებოდა ვეროდ უფრო სწრაფად, ჩვენ უფრო მეტ დროს ხარჯავთ ამ ყველაფერზე. ეს სულ ხან საინტერესო ასევე ისიც, რომ დაისვა რეგი შეკითხვები, შენ სწორედ მაგამდე, თქვენ სწორედ აი მაგამდე მიიყვანეთ სამოქალაქო საზოგადოების სიძლიერეზე, რაც რეალურად ევროპაში ნებისმიერი დადებითი პროცესების ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტური ნაწილია და ასევე თქვენც რომ სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება უმნიშვნელოვანესია ასევე საქართველოს აი მიმართულებით, საქართველოს რა გამოწვევები აქვს, თუნდაც ის რაც თქვენ ბრძანეთ, სწორედ აი სამოქალაქო საზოგადოების აქტივობით, თუნდაც მივიღეთ პროპორციული სისტემის დაპირება, რომ აუცილებლად იქნება, აი ამ მიმართულებით რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ და აღმოსავლეთი პარტნიორობის გაძლიერება, ასეც ასევე იყო მთავარი თემა დღეს, აი ამ მიმართულებით ევროპა რაში დაეხმარება საქართველოს გამოცდილების გაზიარება იქნება, რჩევა იქნება თუ რა სახე იქნება მოაფერს. მოდი თქვათ ის, რომ რეალურად ჩვენს ირგვლივ სახელმწიფოებს გულისხმობთ, მეზობელ სახელმწიფოებს გულისხმობთ, სამქალაქო სექტორი საქართველოს ნამდვილად გამორჩეულია, ნამდვილად ძლიერია და ლიდერია და ბევრად უფრო თავისუფალი სივრცე აქვს საქმიანობისთვის და ასპარეზისათვის, ეს უნდა ვთქვათ, რა თქმა უნდა, და ესეც არ არის რომელიმე ხელისუფლების დამსახურება, ეს არის ის შედეგი, რასაც ჩვენ მივახცეთ ამ 28 წლის განმავლობაში. თუმცა მინდა ვთქვა, რომ უცხო ლაპარაკობთ სამოქალაქო საზოგადოების როლზე, ადგილზე, სამთავრობო სექტორის აქტივობას და მონაწილეობას სხვა პროექტებში, ინიციატივებში, ჩვენ ვხედავთ ბოლო წლების ტენდენციას, ოდესაც უფრო მეტად იზრდება ეს აგრესია, ვიდრე იყო თუნდაც 3, 4 ან 5 წლის წინ არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ თუგნებავთ, ხო? ამას ვამბობ, იმიტომ რომ ამას ვხედავთ ჩვენ ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობთ, ჩართული ვართ უამრავ მიმართულების საკითხებში, ხელისუფლებასთანაც საუბრობთ, ოპოზიციასთანაც საუბრობთ, მედიასთანაც საუბრობთ, ექსპერტებთანაც საუბრობთ, მაგრამ რეალურად ეს აგრესია, რაც ნემნელა იზრდება, რაც სრულებითაც არ არის შემთხვევითი და ეს არ არის ევროპული, თქვათ, რაღაც შეფასება და ევროპული პროდუქტის გაგრძელება არ არის. ეს ვიცით საიდანაც მოდის, თქვათ, ამ ტიპის დამოკიდებულებები სამოქალაქო სექტორისადმი. ეს ჩვენი ჩრდილოელი მეზობლისთვის დამახასიათებელი პოლიტიკის ნაწილია, ხომ? იმის თქვა მინდა, რომ რეალურად დროთა განმავლობაში როგორც ჩანს ჩვენ რაღაც ტიპის გართულებები გველოდება წინ, მათ შორის სამოქალაქო სექტორის, არასამთავრობო სექტორის, სამოქალაქო აქტივისტების მიმართ. არ ვლაპარაკობ ახლა, რომ ფიზიკურად გასწორებაზე იქნება და ვინმე მაინც და მაინც აგურჩა არტყავს ქუჩაში დახვდება, ამაზე არ არის აქ ლაპარაკი, მაგრამ თუ კი სიმცე შეიზღუდება და თუ კი, ვთქვათ, გამოხატვის თავისუფლების ნაწილში, თუ კი აქტივობების ნაწილში გაჩნდება რაღაც ტიპის პრობლემები, ცხადია ეს უარყოფითი მოხდეს. რაც შეეხება ზოგადად როლს და ადგილს, არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რეალურად დღესაც საქართველოში სამოქალაქო სექტორი თამაშობს მნიშვნელოვან როლს. დიახ, სულხან, სამოქალაქო სექტორის მიმართულებით აგარიშებზეც უნდა ვისაუბროთ, აუცილებლად, რასაც საია გამოაქვეყნეს, მე 2021 ივნისის საკითხი უნდა გავაგრძელოთ. მნიშვნელოვანია, ჩვენ მქონდა საუბრობდით რიგი არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ აი ამ მოვლენების შეფასებას. თქვენ ანგარიში რა იქნება
ამურლებთან დაკავშირებით, რა ტიპის რაშინ არის იქნება, ეს იქნება მაგალითად ზოგადად სისტემური პრობლემების გამოკვეთა, თუ იქნება ინდივიდუალური კონკრეტული მაგალითები, რომელიც ზოგადად ამ დღის, ესე ვთქვათ, ვითარებას უფრო კარგად დაანახებს, როგორც ქართულ საზოგადოებას, ასევე საერთაშორისო საზოგადოებას. კი ბატონო. ეს ანგარიში ჩვენ სპეციფიკურად ჩავიფიქრეთ ისე, რომ გვინდა ეს ანგარიში ერთი კონკრეტული თემიდან მოვარგოთ უფრო არასწორი თქვამი ერთი თემის ირგვლივ ვაჩვენოთ საზოგადოებას. სინამდვილეში რა პრობლემასთან გვაქვს ჩვენ საქმე. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოში დღემდე მოქმედებს საბჭოთა მმართველობის დროს მიღებული ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსი, რომელიც ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს, პრაქტიკულად არ ითვალისწინებს არანაირ სტანდარტს დაცვისას რეალურად, და მხოლოდ პოლიციელის ჩვენება საკმარისი ადმინისტრაციული წესით პირის ადმინისტრაციული სახელის დასადებად. ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ ამ საქმეებში ჩვენ 70-ზე მეტი პირის დაცვას ვახორციელებდით ადმინისტრაციული წესით დაკავებულებს, ძალიან კარგად გამოჩნდა რა მხელა პრობლემაა ეს კოდექსი, ხომ? როცა ამ ანგარიშზე ვლაპარაკობთ, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არამარტო სამართლოზე ვილაპარაკებთ და არამარტო ამ დაკავებებზე ვილაპარაკებთ, არამედ ვილაპარაკებთ წინსწრები მოვლენები რა იყო, თქვათ, აქციის დაშლას დაობას დაწყებული მიღებული გადაწყვეტილება, თქვათ, ვინ იყო პასუხისგებელი პირი, როგორ დაიწყო ეს პროცესი, ვინ მართავდა, ვინ გასაბრძანება. მე მესმის, რომ ჩვენ ამ ყველაფერზე პასუხს ვერ მივიღებთ, ხადია, იმიტომ რომ ფიზიკურად შეუძლებელი რომ ამ ყველა კითხვაზე პასუხი გქონდეს. არა, იმიტომ რომ არა, უბრალოდ გარეთ გამოტანაც კი უხერხული იქნება, იმიტომ მაგალითად ჩვენ ხომ ზუსტად ვიცით უკვე, რომ როდესაც აქციის დაშლა იწყებოდა, მანამდე უნდა გამართულიყო შეხვედრა შინაგან საქმეთა მინისტრისა და ოპოზიციური პარტიების წარმომადგენელთან. ამ დროს ალოგიკურია აქციის დაშლის დაწყება, ხომ? რაღაც ლოგიკა უნდა იყოს, შეიძლება შეხვდე, ისაუბრო, ვერ შეთანხმდა, ამის შემდეგ მიიღო გადაწყვეტილება. თუმცა აქაც პრობლემა იყო, მაგრამ არავინ არ გაუფრთხილებია, რომ იწყებოდა დაშლა. იქ ვიყავი რუსთაველის გამზირზე და ნამდვილად არ გამიგია, რომ ეხა სპეციალური დანიშნულების საშუალებებს გამოიყენებდნენ აქციის დასაშლელად. ჩვენ შევეცდებით მათ შორის მედიის კომპონენტი, მათ შორის დაზიანებები ადამიანებმა, რომლებმაც მიიღეს. ჩვენ უცხოეთ რეჟიმში გვაქვს ნანახი ეს კადრები, რომელიც ყველა მედია საშუალებით გადაიცემოდა პრაქტიკულად და ყველა ნახეთ რა მოვლენებთან მქონდა სინამდვილეში საქმე. მე არ ვამბობ იმას ახლა და უფრო დიდ შეფასებებში არ მივდივარ, არა იმიტომ რომ ეს არ შეგვიძლია, უბრალოდ უმჯობესია ჩვენ ეს დოკუმენტაცია შევაგროვოთ, ნახოთ, გავიაროთ. ეხლა ერთ-ერთ მედია საშუალებას ჩვენ თხოვეთ ეს უცხოეთად ეს კადრები, რაც იქოც 21 მისის ღამეს ხდებოდა და იმდენად დიდი და მოცულობითი მასალაა სანახავდა ეს კულტურულად გასავლელი, როგორი იწყება ეს პროცესი, რომ ამას გარკული დრო დაჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვთქვათ რაღაც კონკრეტულ შეკითხვებზე, კი არა, ასეთი პასუხები უნდა გავცეთ დაახლოებით, უნდა დავასაბუთოთ რატომ არის კი ან რატომ არის არა. ეს არ იქნება მარტივი პროცესი, ჩვენ დაახლოებით ნოემბრის თვეში ვარაუდობთ ამ ანგარიშის გამოქვეყნებას, თუმცა დიდი და მოცულობითი დოკუმენტი იქნება. ორგანიზაციას აქვს ამ ტიპის გამოცდილება, როცა 26 მაისის თაობაზე მომზდა თავის პროზე ანგარიში, და ეს იყო, მინდა გითხრათ, რომ როცა ხელისუფლება შეიცვალა და 26 მაისის საქმეების გამოძიება დაიწყეს, რეალურად ერთ-ერთი მთავარი და ხელშესახები დოკუმენტი საიას ანგარიში იყო, იმიტომ რომ ყველაფერს აანალიზ დაწყებული. კი, მათ შორის ერთ-ერთი წამყვა მე მოწმედვარ დაკითხული, მაგალითად ამ ანგარიშის მომზადების თაობაზე წყაროებს საიდან მიიღებდით. მაშინაც პრობლემა იყო, ვერაფრით ვერ გავიგეთ, ვინ გასცა უშუალოდ ბრძანება, ვინ იყო პასუხისგებელი იქ დაშლაზე, ვინ მიიღო გადაწყვეტილება, რამდენად პროპორციული იყო, როდესაც შეხვდნენ იქ ძალის გამოყენებას, ეს კითხვები ლეგიტიმური ახლაც იქნება. თუმცა პროპორციულობაზე უკვე ისეთ შეგვიძლია ვილაპარაკოთ, პროპორციული არ იყო. ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ უამრავი ადამიანი უნდა გამოვკითხოთ ამავე დროს, ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ ისეთი ადამიანები დააკავეს, რომლებიც შემხებლობაში საერთოდ არ იყვნენ აქციასთან. უბრალო გამვლელები წერდნენ. ჩვენ დასვის ქვეშ ყოფი პირები არიან, რომლებიც კვების ობიექტში მივიდნენ ღამის საათებში რუსთაველზე, რუსთაველის მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე და იქიდან გამოსულები დააკავეს. ადამიანები, რომლებიც გრიბოედოვის ქუჩაზე ცხოვრობენ და ეზოში ისხდნენ და დააკავეს. ანუ ეს აჩვენებს ტენდენციას, რომ რაღაც ტიპის დავალება იყო, რომ კონკრეტული X ქუჩიდან Y ქუჩამდე პერიმეტრზე ყველა უნდა დაეკავებინათ აბსოლუტურად, ხო? ჩვენ შევეცდებით, რომ ამას გავცით პასუხი. მე არ მაქვს მოლოდინი, რომ ყველაფერზე გვიპასუხებენ უცხებები, მაგრამ ყოველთვის ამიცდელობა იქნება. სულხან, ანგარიშს ველოდებით, რა თქმა უნდა, ასეთი დეტალური კითხვები არა, მაგრამ კითხვები ამ პროცესებთან დაკავშირებით კონფერენციის სვლობისაც დაისვა, რა თქმა უნდა, და იყო კონკრეტული პასუხებიც. საინტერესოა, შეგვიძლია თუ არა ვიმშელოთ იმ გზავნილების შესახებ, რომელიც ამ კითხვების მიღმა უნდა წაიკითხოს, თქვათ, ქართულმა საზოგადოებამ. რამდენად შეცვლილია, რამდენად, თქვათ, დაზიანებულია ქვეყნის იმიჯი ამ მოვლენების შემდეგ და რამდენად არის, თქვათ, გააზრებული მიზეზები, რომელიც არის ამ ყველაფრის სათავეში, თქვათ, ოკუპაცია, თქვათ, პასუხისმგებლობა, რომელიც ხელისუფლებამ უნდა იყოს საკუთარ ხელში და ასე შემდეგ. და კიდევ არაერთი აქციის შესახებ მნიშვნელოვანია ვისაუბროთ, რომელიც ასევე მიმდინარეობდა, მასაც რო ხაზი გავუსვათ პრაიდზე მოგსაუბარი და კონტრაქციებს და ასე შემდეგ. ხო, ეხლა რა შეეხება ამ კონფერენციის ფარგლებში, გარდა იმისა, რასაც საჯაროდ ხედავს ყველა,
მედიის საშუალებით რაც გადაიცემა, ამ საჯარო ნაწილისა არის დახურული შეხვედრებით, მათ შორის მეც მქონდა ხვალაც მაქვს შეხვედრა. დღეს კოლეგებთან ერთად ხვდებოდი ევროკავშირის წარმომადგენელს და ცხადი ამ დახურულ შეხვედრებზე ბევრად უფრო სხვა ტიპის საუბარია და ის კითხვები მოდის პირველ რიგში, რაც ბოლო დროინდელ მოვლენებს უკავშირდება ჩვენს ქვეყანაში. ეს ივნისისთვის მოვლენები, ივლისშიც ეხლაც რაც გრძელდება პროცესები, ხო? მათ შორის რა თქმა უნდა ეს საკითხები ეხება 21 მის მოვლენებს, ეს ეხება სასამართლოს, ეს ეხება კორუფციას, ეს ეხება არჩევნებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანი მონაპოვარია ამ საზოგადოების რომ 2020 წელს ჩვენთან ჩატარდება პროპორციული არჩევნები სრულად. ეს ეხება იმ პრაიდის თემასაც მათ შორის, რომელიც ამ ხელა მითქმა მოთქმის საგანი იყო და ყველავთან ხდებოდით იმაზე და აბსოლუტურად და მათ შორის ნაკეთობ სამინისტროც რომ ყველას აქვს უფლება შეიკრიბოს მშვიდობიანი ფორმით და გამოხატოს მისი პროტესტი ან მისი დამოკიდებულება რაღაც მოვლენებისადმი და აბსოლუტურად წარმოუდგენელი პროცესი იყო და შინაგან საქმეთა სამინისტრო ამბობდა რომ მე ვერ დავიცავ თქვენს უსაფრთხოებას. ეს რა თქმა უნდა არათავისუფლებს მათ პასუხისგებლობისაგან და ეს არ ნიშნავს რომ ამიტომ არ უნდა დაიცვას უსაფრთხოება, მაგრამ თავისთავად ამ ტიპის განცხადებაც კი დამაზიანებელი არის ინსტიტუტებისადმი, მე ვფიქრობ. და ეს არის მნიშვნელოვანი გზავნილი, ვფიქრობ, ვინ რა როლს თამაშობს ამ პროცესში, ეს სხვა საკითხია ცალკე, მაგრამ ზოგადად ეს რომ არისო კარგი ქვეყნისთვის და ინსტიტუტებისათვის, ეს ცალსახა. ამიტომაც ეს ამ კონფერენციაზეც მოვისმინეთ ჩვენ, მათ შორის როცა მედია სწავდა ამ კითხვებს წარმანო ევროპელი ჩვენი სტუმრების მიმართ, მათი ძალიან კაფიო პოზიციები ხშირ შემთხვევაში რომ ყველას აქვს უფლება და ჩვენ ვიცით რეალურად რა ხდებოდა მთელი ამ ხნის განმავლობაში, ვიცით ეს კონტრაქციების თემაც, ვიცით რამდენად დიდია ეჭვი რომ ეს ყოფილიყო მართული სინამდვილე შეს კონტრაქციების ნაწილი, როგორ სწრაფად და ფორსირებულად ხდებოდა ეს მოვლენები. ერთი რამ ცხადია რომ დღეს ეს დუღილის ტემპერატურა არის ძალიან მაღლა აწეული და ეს იგრძნობა ყველგან პრაქტიკულად უკვე. ახლა მთავარი და მნიშვნელოვანია რომ ამ პროცესმა გადაინაცვლოს პოლიტიკაში, გადაინაცვლოს პარლამენტში, გადაინაცვლოს ყველა იმ უწყებაში, ვინც უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და ეს არ დარჩეს მხოლოდ ქუჩაში. ქუჩა არის ლეგიტიმური უფლება ადამიანებისა რომ დადგენ და მოითხოვონ და მე ვფიქრობ რომ ჩვენ იმაზე მეტი მივიღეთ ვიდრე შეიძლება წარმოგვედგინა თუნდაც ერთი თვის წინ ამ ქვეყანაში პროპორციული არჩევნები, მაგრამ იგივე ეს თქვა დანარჩენი ნაწილი რაც არის ეხლა აუცილებელია უკვე რომ ეს არჩევნების ნაწილი მაქსიმალურად სწრაფად მოხდეს ასახვა კანონმდებლობაში, ეს კონსტიტუციური ცვლილებების სხვა ნაწილის გამოძებესება, იმიტომ რომ მხოლოდ პროპორციული სისტემა ვერ უზრუნველყოფს დემოკრატიულ არჩევნებს, აუცილებელია თამდები ცვლილებები, იგივე დაფინანსების საკითხში, კომისიების დაკომპლექტების ნაწილში, რეკლამის ნაწილში, მათ შორის სხვადასხვა უამრავი საკითხი. მხოლოდ კონკრეტული ინიციატივა არ არის საკმარისი, უფრო ფუნდამენტური ცვლილებები სჭირდება. სულ ხან აუცილებლად უნდა გკითხოთ, შემდეგ საკითხს უნდა გადავით, როგორც ჩვენ საუბარი დავიწყეთ, ერთ-ერთი მიმართულება მედიაც იქნებოდა. აუცილებლად უნდა გკითხოთ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზია და რადიოს დირექტორის არჩევის საკითხი, რა თქმა უნდა, როგორც იცით, გუშინაც ვერ აირჩია ბორდმა, მჩელთა საბჭომ უკვე მეორედ დირექტორი და ასევე მაყურებელმა ძალიან კარგად იცის, რომ საია ყოფილი დირექტორის ნათია კაპანიძის უფლებებს სასამართლოში ირჩევს. ის შედეგი, რაც უკვე დადგა მეორედ დირექტორის ვერ არჩევა, ამ პროცესებს თქვენ როგორ შეაფასებდით? აი რა შეიძლება, რა წერტილამდე შეიძლება მივიდეს მაუწყებელი აი ამ ვითარებით? ხო, პირველი რაც მინდა თქვა, ეხლა ნამდვილად არ არის ბედნიერება და ზეიმის საფუძველი, როდესაც მჩეველთა საბჭო ვერ ირჩევს მეორე ცდაზე დირექტორს. მეორე მხრივ, შეიძლება რაღაც დემოკრატიული პროცესის ნაწილიც იყოს, რომ უბრალოდ განსხვავებული მოსაზრებები და შეხედულებებია და ვერთან ხვდებიან ერთ კონკრეტულ კანდიდატზე, რომელიც სამხმას მიიღებს, მაგრამ აქ მინდა თქვა ერთი რაღაცა. მაუწყებლობის კანონში წერია ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რაც მიუთითებს იმაზე, რომ კენჭისხრა უნდა იყოს ღია და არა დახურული. იმით რატომ ამობ ამას? იმიტომ რომ არსებული ჩანაწერის თანახმად კანონში წერია რომ თუ ხმები თანაბრად გაიყო, გადამწყვეტია საბჭოს თავმჯდომარის ხმა. დახურულ კენჭისყრაში, ფარულ კენჭისყრაში ვერავინ ვერ გაიგებს რა პოზიცია იყო საბჭოს თავმჯდომარის, ხომ? ლოგიკურად ეს კენჭისყრა უნდა იყოს ღია და არა დახურული. რა წერია რეგლამენტში, ეს ნაკლებად საინტერესოა მშევალთა საბჭოსი, რადგანაც ბევრად უფრო დიდი დოკუმენტია და ბევრად უფრო მაღალი იერარქიული დოკუმენტია თავისთავად მაუწყებლობის სახებ კანონი, ვიდრე თავად ეს რეგლამენტი. ამიტომ რომ ყოფილიყო ღია კენჭისყრა ჩატარებული, რა თქმა უნდა, ბევრად მეტი შანსი იყო რომ გუშინვე გადაწყვეტილიყო ვინ იქნებოდა, რადგან მეორეჯერ იყო იმ გუშინვე კენჭისყრა და ორ-ორი ხმით გავიდნენ. და როდესაც თანაბრად იყო ფახმები, სწორედ აქ დგება დღის ეს რიგში. თუ ერთ ბიულეტენზე რაღაცა იქ მიწერილი იყო სახელი და გვარი, ან რამე, ეს ბიულეტენი ბათილად მიიჩნევა და არჩებოდა 4 ლეგიტიმური ბიულეტენი და როცა ორად იყო გაყოფილი, გავიგებდით ვთქვათ რა იყო პოზიცია. ამიტომაც გონია რომ მე ვფიქრობ რომ შეიძლება გადაწყვეტილების მიღება, მე არ ვლაპარაკობ რომელიმე კანდიდატის სასარგებლოდან საწინააღმდეგო ხართ ახლა ცხადია, მე ვლაპარაკობ სამართლებრივად რამოცემულობად. და სამართლებრივად შეფასება. ამიტომაც თუ ვამბობთ რომ ეს პროცესი არის დამოუკიდებელი საბჭოს მიერ წარმართული პროცესი, ეს პროცესი არის აბსოლუტურად დაცლილი რაღაც პოლიტიკური
ელემენტებისგან და რაიმე ტიპის მცდელობისგან რომ გავლენა იყოს მოხდენილი, მაშინ უნდა ვთქვათ ისიც რა წერია კანონში და როგორ უნდა ყოფილიყო დაწყვეტილება მიღებული. ფიქრობ რომ ეს რომ ყოფილიყო პირველად უფრო მარტივი იქნებოდა, სხვა მხრივ რა თქმა უნდა ვისურვებ რომ რაც შეიძლება მალე ყავდეს მაუწყებელს დირექტორი და რაც შეიძლება მალე ჩადგეს ეს იმ ფორმაში, რაც შეულებრივი ფორმა არის მაუწყებლის საქმიანობის. მე არ ვამბობ რომ ეხლა ეს ფორმიდან ამოვარდნილი, უბრალოდ დირექტორი კანონით უნდა იყოს და როწერია კანონში უნდა იყოს, ესე იგი ეს ნიშნავს რომ უნდა იყოს ნამდვილად. დანარჩენი უკვე რაც შეეხება ნაცია კაპანადის იმპიჩმენტის ნაწილს, ამაში მე ჩემი პოზიცია დაფიქსირებული მაქვს და დღესაც ვთქვი რომ იქ დასაბუთებული არგუმენტები არისო და უცნაურია რომ იგივე დოკუმენტი რაზე შედავებოდნენ სამეურვეო აჭარის უმაღლეს საბჭოში ჩვეულებრივად რაღაც ერთი ხელის მოსმით იყო მიღებული და ცნობად აღიარებული, ანუ რაზეც დავა იყო პრინციპში ის თავად საბჭომ წარადგინა როგორც მტკიცებულება, როგორც შესრულება. ამიტომაც ეს პროცესი ახლა სამართლოში გრძელდება, რა თქმა უნდა, ჯერ ხომ არ დანიშნულა და ამას ჩვენ ცვლოდებით, მაგრამ მეორე მხრივ ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს ასევე იმას, რომ მაუწყებელს არ უნდა ყავდეს დირექტორი. თქო სასამართლოსაც უნდა გადავიდეთ ახლა. კი, ბოლო შეკითხვები პრინციპში ეხება უზენაეს სასამართლოში მიმდინარე პროცესებს. მოსამართლეების დანიშნოს, როგორც ვიცით, 20 ივნისს გამართა პირველი კანჭისყრა, რომლის მიხედვითაც უკვე 50 კანდიდატი გამოვლინდა, თუმცა შეფასებები, რომელიც მოყვა ამ პროცესებში, იყო ძალიან უარყოფითი. საქმე იყო, თქვათ, კორუფცია, ნეპოტიზმი, ასეთ შეფასებები გაისმა. უფრო დეტალურად რო გითხრათ, რა იყო ეს თავარი ხარვესები, რომელიც ამ პროცესს ახლავს, თქვათ, ისევ და ისევ იურიდიულად. კეთილი. პირველი და მთავარი, რაც უნდა ვთქვათ ამ პროცესში, რაც ამ ეტაპზევე უკვე შეგვიძლია რომ ვთქვათ, ეს ეხება თავად ამ კონკურსანტების ვრცელ ავტობიოგრაფიებს და მათ ინფორმაციაზე წვდომა. ინფორმაციაზე წვდომა. ეს არის პრინციპული საკითხი, რადგანაც ეს აძლევს საზოგადოებას იმის საშუალებას, რომ ჩვენ გავიგოთ სინამდვილეში მათი გამოცდილება რა არის, მათი წარსული რა არის. ეს არ არის უბრალოდ გადაწყვეტილება, რომლის გამოც შეიძლება ძალიან დაბალი რგოლის ჩინოვნიკს ნიშნავდეს ვინმე სადმე. ეს არის ბოლო ინსტანცია საერთო სამართლობრივი სისტემაში, რომელმაც უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, ხო, მოსამართლეებმა იქ. ამიტომაც იგივე ამერიკული პრაქტიკა აჩვენებს, რომ დეტალური ინფორმაცია უნდა იყოს მათი წარსულის გამოცდილების სახებ და ჩვეულებრივი ამბავია, რომ რომელიმე მათგანს რომ სადღაც 20 წლის წინ თუნდაც ადამიანის უფლებებისათვის დამაზიანებელი განცხადება გაუკეთებია ან არასწორი გადაწყვეტილება მიუღია, ის შეიძლება გახდეს საპირწონე საბოლოო გადაწყვეტილების მიღების როდესაც ჩვეულებრივი პროცესის ნაწილია და ჩვენ სწორედ ამას ვითხოვთ, რომ ეს ინფორმაცია იყოს ღია, რომ ჩვენ შეგვეძლოს მეტი ინფორმაცია მივიღოთ და მეტი კითხვა დავსვათ კრიტიკული. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, არის საჯარო წყაროები, ეს თქვათ რეესტრები, ეს შეიძლება იყოს თქვათ შესყიდვების სააგენტო, სხვა უამრავი ვებპორტალი. იუსტიციის უმაღლეს საბჭოს გადაწყვეტილებით ინფორმაცია დახურულია სამხედრო სექტორში. პრობლემაც ეს არის, პრობლემაც ამიტომაც ვამახვილებ ამაზე ყურადღებას. გარდა ამისა, რომ საჯარო წყაროებიდან ჩვენ შეიძლება რაღაც ტიპის ინფორმაცია ამოვიღოთ, არის ამის მიღმა კიდევ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი დეტალი, რომელიც უნდა იწვდეს საზოგადოებამ, ფიქრობ მე, და ეს არ უნდა დარჩეს მხოლოდ საბჭოს წევრების ცნობილი, საბჭოსთვის, რომლის შემადგენლობაში აბსოლუტური უმრავლესობა ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს, იმდენად დიდია მათი დამოკიდებულება ეს რაღაც კლანური და ერთი დიდი გაერთიანება. აი, ინფორმაციის საკითხზე თავისუფლად ჩაგიკითხო და ამით ამ თემასაც მოურჩებით. სწორედ რაც მაგ დამთქვა, ის რომ დახურულია ინფორმაცია, ჩვენ ჰეშტეგის ფარგლებში არ ერთხელ გვისაუბრია იმის შესახებ, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ თითოეულ კანდიდატზე უბრალო მოქალაქეს, ჩვეულებრივ მოქალაქეს ჰქონდეს წვდომა, ანგარიშვალდებულება, გამჭვირვალე უნდა იყოს პროცესი. ეს რამდენად შეუქმნის სამომავლოდ თითოეულ ადამიანს იმის განცდას, რომ შეიძლება ესე დახურული პროცესი უკვე მისთვის არ იყოს სახარბილო, რაღაც ეჭვებიც გაუჩნდეს და აღარ ენდოს სასამართლოს, რადგან ნდობა ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში. ის რა არის, ჩვენ როცა ვლაპარაკობთ სასამართლოში არსებული კლანის როლსა და ადგილზე და როცა ეს ინფორმაცია არის დახურული, პირველი რაც ეჭვიჭდება თავისთავად არის, რომ ეს არის ვიღაცის ინტერესში. ვის ინტერესი შეიძლება იყოს, ეს არის ის ჯგუფი გავლენიანი, რომელიც მართავს სასამართლო სისტემას, რადგანაც მათი გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული ეს ინფორმაცია გაიხსნება თუ არა დღეს. მე ვთქვი, რომ არანაირი სამართლებრივი საფუძველი არ არსებობს, რომ ეს ინფორმაცია იყოს დახურული. ჩვენ ვლაპარაკობთ იმდენად დიდ თანამდებობაზე ქვეყანაში, იმდენად მნიშვნელოვან პოზიციაზე ვლაპარაკობთ, რომ ადამიანებს აქვს სრული უფლება იცოდნენ ქვეყნის უზენაეს სასამართლოში ვინ გადაწყვეტს მათ ბედს, ვინ ეტყვის ადამიანებს, რომ შენ დამნაშავე ხარ, ვინ ეტყვის ადამიანებს, რომ შენ მართალი ხარ, ვინ ეტყვის, რომ შენ ეს კომპანია ან შენ ეს ქონება წილი გეკუთვნის, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხომ? ეს არის სრული უფლება ჩვენი ვიცოდეთ, აქ არ ვლაპარაკობთ რიგით ჩინოვნიკებზე, როგორც უკვე აღნიშნა და ჩვენ გვაქვს სრული უფლება, თუ საბჭო თვლის, რომ ამის უფლება ჩვენ არ გვაქვს, ჩვენ რა თქმა უნდა ამაში არ ვეთანხმებით, ჩვენ შევერთებით სამართლებრივად მათ შორის ეს ინფორმაცია მივიღოთ, იყო რამოდენიმე შეხვედრა საბჭოს წევრებთანაც, მე გულისხმობ საბჭოს ის წევრები, ვინც თვლის, რომ ეს ინფორმაცია უნდა იყოს ღია, მე როგორც ვიცი დანიშნულია შეხვედრა ასევე
და იყო მოწვეული ამ შეხვედრაზე მოწვეულებენ უბრალოდ ინსპექტორი და სახალხო დამცველი თავად იუსტიციის საბჭოს მიერ. მე არ ვიცი რას იკვლევენ და რა უნდა გადაწყვეტილება მიიღონ, რატო რა უნდა კითხონ, არაფერი აქ საკითხავი არ არის პრინციპში. ეს ინფორმაცია უნდა იყოს ღია, რაც მალე მით უკეთესი ქართული მართლმადიდებლებისათვის. ძალიან დიდი მადლობა სულხან. მადლობა თქვენ. ჩვენს კითხვებზე პასუხებისთვის. სულხან სალაძე იყო ჩვენი გადასამის სტუმარი, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე. ჩვენ გვშდობებით, მადლობა.